მოსახლეობას შესაძლებლობა აქვს გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერის სოციალური პროგრამით ისარგებლოს. ამისათვის ბიუჯეტში 400.000 ლარზე მეტი არის დარჩენილი. დახმარების მისაღებად მოქალაქეებმა მერიას განცხადებით უნდა მიმართონ. წელს 9 თვის განმავლობაში სოციალური პაკეტით 3.468 ბენეფიციარმა ისარგებლა და ბიუჯეტიდან 1.05.158 ლარი დაიხარჯა. ჯანდაცვისა და სოციალური სამსახურის უფროსის ინფორმაციით მოქალაქეები ძირითადად სამედიცინო დახმარებისა და მკურნალობისთვის საჭირო მედიკამენტების თანადაფინანსებისთვის აკითხავენ. შეგახსენებთ, რომ წელს სოციალური პროგრამისთვის ბიუჯეტში 1.516.200 ლარი არის გამოყოფილი. Программит исаргебла 3.468 бенефициарам. Раткоунда танха клаварис бюджетчи да шеуфетхеблат гагцелдеба цлис ганмавлобаши. Ам программит ყველაზე უფრო ბევრი მოსარგებლე ყავს სამედიცინო პროგრამებს, რომელიც გულისხმობს როგორც საოპერაციო, ასევე გამოკვლევების თანადაფინანსებას და მკურნალობისათვის საჭირო მედიკამენტების თანადაფინანსებას. ყველა ეს პროგრამა განსაზღვრული არის და მიმართული არის ოჯახების და თვითონ ბენეფიციარების გაძლიერებაზე. იმისათვის, რომ მოქალაქე მიიღოს აღნიშნული დახმარებები, აუცილებლად უნდა მიმართოს გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერიას განცხადებით მერის სახელზე და შემდეგ ის მიიღებს პროგრამით განსაზღვრულ დახმარებებს, რა თქმა უნდა, სათანადო კრიტერიუმების დაკმაყოფილების შემდეგ.